13 აპრილს საღამოს 9 საათზე საზოგადოება ჩემი წიგნის გარშემო ისევ ერთიანდება. Ყველაზე დიდი ნაკლებობა მაინც თანამედროვე ლიტერატურისა. დაახლოებით როგორც იწერებოდა მე-19 საუკუნეში, ის ხალხი აგერ არის წარმოშენილი. Და აქ არის აბსოლუტურად შემთხვევითი ტექსტები. რატომ ვერ მოხვდა ბევრი თანამედროვე ქართული ნაწარმოები რჩეულ 60 წიგნს შორის? უბრალოდ ადამიანებს არ მოწონთ ის, რაც იწერება ქართულ პროზაში. ეგეთი ტრადიცია ჩამოყალიბდა, არ წამიკითხავს, მაგრამ გმობს. თუ ქართულმა მკითხველმა, ქართველმა არ იკითხავს, საკუთარი ლიტერატურა ვინც აიკითხავს ამას? დიდი ლიტერატურული დებატები ეროვნული ბიბლიოთეკიდან. გამოვედევნეთ სათაურებს, რომელზეც იყო დიდი ხმაური. ძალიან ეშინიათ, რომ არ გაპაპსავდნენ. იკითხეთ, რაც თავარია, იკითხეს ლიტერატურა. კვირას 21 საათზე იყავი პირველზე და უგულშემატკივრეს შენს ციგნს.